საქართველოში სპეციალური რეისით გუანტანამოს სამი ყოფილი პატიმარი უნდა ჩამოფრინდეს. ინფორმაციას მაიამი ჰერალდი ავრცელებს, რომლის თანახმად ტერორიზმში ბრალდებულები ციხიდან გუშინ გაათავისუფლეს. განცხადება პენტაგონის ოფიციალურ ვებგვერდზეც გამოქვეყნდა, სადაც საქართველოს მთავრობას თანამშრომლობისთვის მადლობას უცხადებენ. რა ინფორმაცია აქვთ ოფიციალურ თბილისში? ჩემი კოლეგა ლევან ჩუგოშვილი მუშაობს დღეს თემაზე. ლევან, როგორც ვიცი, დაუკავშირდი სახელმწიფო სტრუქტურებს, რა პასუხი აქვთ მათ? ოფიციალური ცნობების მოპოვება საქართველოში ამ დრომდე ვერ ხერხდება. მე დღეს დილიდან რამდენჯერმე დაუკავშირდი შინაგან საქმეთა სამინისტროს, სასჯელ აღსულების სამინისტროს, საგარეო უწყებას, თუმცა სამთავრობო უწყებები კომენტარების გაკეთებას ამ თემაზე რატომღაც ერიდებიან. ერთადერთი ოფიციალური ცნობა არსებობს შტატების მხრიდან, ეს არის პენტაგონის განცხადება, სადაც პირდაპირ წერია, რომ სამი პატიმარი საქართველოსკენ უკვე გამოემართა. მაიამი ჰერალდისა და სხვა ამერიკული გამოცემების თანახმად, სამივე პატიმარი სასჯელს ტერორიზმის ბრალდებით იხდიდა და საპატიმრო დატოვეს გუშინ. გუანტანამოს ციხიდან სულ 5 პატიმარი გამოუშვეს, აქედან 2 სლოვაკეთში, 3 კი საქართველოში იგზავნება. სწორედ ამიტომ პარტნიორები საქართველოს მთავრობას უხდიან მადლობას. ციტატა სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებიდან. ჩვენ მადლობას უხდით პარტნიორებს ამ ჰუმანიტარული ჟესტისთვის და ვაფასებთ იმ ხარდაჭერას, რასაც ჩვენი მოკავშირეებისა და პარტნიორებისაგან ვიღებთ. ეს იყო მთავარი მესიჯი შტატებისგან. პარტნიორები საქართველოს მთავრობას უხდიან მადლობას. თავად საქართველოს მთავრობა კი ამ თემაზე ამ დრომდე არაფერს არ ამბობს. ჩვენ ამ დრომდე არ გვაქვს ოფიციალური დადასტურება, რომ საქართველოს მზად არის მიიღოს უმძიმეს დანაშაულში ბრალდებული პირები. ჯერჯერობით არც ის ზუსტდება, ეს ადამიანები ციხეში განთავსდებიან თუ რიგითი მოქალაქეების სახით ჩამოსახლდებიან. რაც შეეხება თავად გუანტანამოს ციხეს, ეს პატიმრები სწორედ ამ ციხეში ისხდნენ. ამ დრომდე 150-მდე პატიმარი რჩება ამ საპატიმროში და ყველა მათგანი უმძიმეს დანაშაულშია ბრალდებული. ამ ციხეს შტატებში ტერორიზმის ბუდესაც უწოდებენ და ხშირად საუბრობენ მის დახურვაზე. სხვათაშორის ბარაკ ობამას ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება სწორედ ციხის დახურვა იყო, რაც ამ დრომდე ვერ ხერხდება, თუმცა პროცესი უკვე ეტაპობრივად მიმდინარეობს. მე შეგახსენებთ, რომ გუანტანამოდან რამდენიმე პატიმარი საქართველოში 2010 წელსაც ჩამოიყვანეს და მაშინ ეს ამბავი შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობით ახსნეს. ნახოთ, რა სიტყვის ახალი მთავრობა ოფიციალური განცხადებების ავარაუდოდ უკვე დღის განმავლობაში გაკეთდება. დავილოდოთ ოფიციალურ განცხადებებს. მადლობა ლევან ჩუგოშვილს, განვაგზოთ გამოშვებას.